მოგესალმებით, დღევანდელი ჩვენი ვიდეო და გაშლა ეძღვნება კითხვას, თუ რას გეუბნებიან თქვენი სიზმრები, რა მინიშნებებს გაძლევენ და ასე შემდეგ. გვაქვს კარტების 3 ჯგუფი, კარტებს ვირჩევთ ინტუიციურად. პირველი, მეორე და მესამე. პირველი ჯგუფისთვის არის ყვითელი კალციტის პირამიდა. მეორე ჯგუფისთვის არის სოდალიტის პირამიდა რეიკის სიმბოლოებით. და მესამე ეს არის კვამლიანი კვარცის პირამიდა. მაშასე სასურველი კარტი აირჩიეთ, მანამდე კი გეტყვით, რომ ჩემი page არის ქვემოთ ვიდეოს აღწერილობაში, page-ის ლინკი, სადაც შეგიძლიათ რომ პირადად მე დამეკონტაქტოთ და გავშალოთ თქვენთვის სასურველ კითხვებზე გაშლები. ასევე დიდი მადლობა მინდა გითხრათ თითოეულ თქვენგანს მოწერებისთვის, ლაიქებისთვის და ჩემი არხის გამოწერისთვის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ასევე კარტების დროებს დავწერ აღწერილობაში და კომენტარებშიც, რათა თულად გადახვიდეთ თქვენს მიერ არჩეულ ჯგუფზე. ახლა კი დავიწყოთ გაშლა. მაშასე პირველი ჯგუფისთვის ეს არის ყვითელი კალციტის პირამიდა. რას გეუბნებიან თქვენი სიზმრები? თქვენთან ამოვიდა ტაროს კარტიდან ჰერმიტის კარტი, მაღალი არკანა, თასების ცხრიანი, ჰერმიტი იგივე განდეგილი თქვენი ქართულად, ასევე ვოიაჟი, ანუ მოგზაურობა, ასევე ამოვიდა მედიტაცია მოიტანს პასუხებს, ასევე ყავს თეთრ ოქროსფერი დრაკონი ლირადან, ერთ-ერთი თანავარსკვლავედი ეს, რომელიც გაკავშირებს თქვენ შინაგან სინათლესთან და გეუბნებათ, რომ თქვენი ზედა ჩაკრები გაიხსნათ და მეცხრე განზომილების სინათლეში, ასე ვთქვათ, იბანაოთ ბრჭყალებში. ასევე მხედველი, რომელიც ამბობს, რომ დაინახეთ არსებული სიტუაციის უკან. ასევე გვაქვს შაოლინელი ოსტატი, რომელიც ამბობს, რომ გრაციოზული ყავით თქვენს მოქმედებასა და მოძრაობებში. და ასევე ამოგვივიდა ასეთი კარტი, რომელიც არის ქართულად როგორ ვთქვათ, ღრმული ორმო ასეთი რაღაც. ეს არის ასევე მოისაზრება, რომ არის ვიკინგების ღმერთი ოდინის კარტი, რომელსაც არ გამოსახავენ რუნებში, იმიტომ რომ ღმერთი არ გამოისახება. რაც შეეხება თქვენს გაშლას. ანუ თქვენთან თქვენი სიზმრები რას მიგანიშნებენ, ან გეუბნებიან. ეს არის ისეთი სიზმრები შეიძლება გქონდეთ, რომ რაღაცა თითქოს ინფორმაციას გაწვდიან, მაგრამ ბოლომდე ვერ იღებთ. ან რაღაცა უცნაური სიზმრები გაქვთ, რომ მაგალითად შეიძლება ზოგიერთ თქვენგანს რაღაცა წყალი ესიზმრებოდეს ხშირად, რომ წყალშია, შიგნით, ან ცურავს, ან რაიმეს ხედავს თვითონ წყალში. ზოგიერთისთვის რაღაცა, ასე ვთქვათ, მებრძოლი ხასიათს აჩენდეს, თუმცა თქვენი სიზმრები ძირითადად იმას მიუთითებს, რომ ამ სიზმრების საშუალებით თქვენ შეგიძლიათ რომ პასუხები მიიღოთ როგორც თქვენ თავზე, ისე თქვენს წინა ცხოვრებებზეც. ანუ თქვენი სიზმრები, მხოლოდ სიზმრები არ არის, როგორც ჩანს, რაღაცა პროცენტით არის ერთგვარი ხედვაც და ერთგვარი ცოდნაც და შეგიძლიათ ზოგიერთ თქვენგანს რომ მომავალიც კი რაღაცა პროცენტით და რაღაცა მინიშნებებით დაინახოთ და მიიღოთ მომავალზე პასუხები. ასევე თქვენი სიზმრები გეუბნებიან თქვენ, რომ ხართ ძალიან დიდი პოტენციალის მატარებელი ადამიანი, რომელსაც შეუძლია
რომ შეითვისოს ძალიან ბევრი რამ. მათ შორის სულიერი საკითხები და ძალიან საინტერესოა ის, რომ შეგიძლიათ თქვენი ჩაკრების სისტემა, ასე ვთქვათ, დააბალანსოთ, თქვენზე ასევე შესაძლოა, როგორც კი დაიძინებთ, რაღაცა ძალა მოქმედებდეს და რაღაცა ძალა გეხმარებოდეთ და ასე ვთქვათ, გკურნავდეთ, როგორც კი, ძილის დროს, რაღაცა მკურნალობა ხდებოდეს თქვენზე. ასევე თქვენი სიზმრები მიანიშნებს იმას, რომ ხართ ძალიან საინტერესო ადამიანი, რომელსაც შეუძლია, რომ თავისი ყველანაირი ცოდნა გამოიყენოს თავის სასიკეთოდ და თქვენი სიზმრები კარგი იქნება, თუ კი აწარმოებთ რაიმე სახის ჟურნალს ან დღიურს და ჩაიწერთ ყველა თქვენ სიზმარს. ასევე თუ კი მედიტაციას მიმართავთ, ანუ მედიტაციურ რაღაცებს ჩაატარებთ და მედიტაციას გააკეთებთ, შესაძლოა, რომ სიზმრებისგან მიღებული ინფორმაცია მედიტაციაში კიდევ უფრო მეტად გაიზარდოს თქვენთვის და მეტი პასუხი მოგეცეთ, იმიტომ რომ აქ ისე ჩანს, რომ ძალიან დიდი სულიერი შესაძლებლობის ადამიანი ხართ, რომელსაც შესაძლოა სიზმრების საშუალებით იძენდეთ და სიზმრების საშუალებით უფრო მეტად აყალიბებდეთ თქვენს თავს. ასევე აქ ცოტა საინტერესო კიდევ ის არის, რომ ზოგიერთმა თქვენგანმა შესაძლოა მოახერხოს და სიზმარში ნახოს თქვენი არადედამიწური ცხოვრებაც. ანუ სხვა განზომილების ცხოვრება შეიძლება ნახოთ და ასევე ის ცხოვრება, რომელიც დედამიწის გარეთ გიცხოვრიათ, ანუ სხვა პლანეტაზეც. და ასევე ისეთი რაღაც არის, რომ რაღაცა მისტიურობის შეგრძნება დაყვება თქვენ სიზმრებს დიდი ალბათობით და დიდი მასწავლებელი ასევე თქვენი სიზმრები თქვენთვის. შესაძლოა ბევრს არ უყვებოდეთ თქვენს, ასე ვთქვათ, ნანახს, ღამე რასაც ხედავთ და რაღაცა თქვენთვის ინახავდეთ, თუმცა ეს ცუდი არ არის. კარგი იქნება თუ კი, ასე ვთქვათ, ჩაიწერთ თქვენ სიზმრებს და შემდეგ გადახედავთ ხოლმე, დააკვირდებით, რამდენად აისახა ეს ყველაფერი თქვენს რეალობაში, იმიტომ რომ თქვენი სიზმრები პირდაპირ იმას მიუთითებს, რომ ძალიან დიდი პოტენციალი გაქვთ შინაგანი. ძალიან საინტერესო თავგადასავლები გაქვთ თქვენ სიზმრებში, რომლებიც არის ერთგვარი გახსნება იმისა, თუ რა გამოიარეთ წინა ცხოვრებებიდან და ასევე რას აკეთებთ სულიერ სამყაროში, როდესაც იძინებთ, ანუ რაღაცა მახსოვრობა გინარჩუნდებათ ამასთან დაკავშირებით. და ასევე ბევრი პოტენციალის მატარებელი ხართ, ეს იმას მიანიშნებს, რომ ძალიან ბევრი რაღაცა შეგიძლიათ რომ გააკეთოთ, რაღაცა გადაწყვეტილი არ არის და ეს ყველაფერი თქვენზეა დამოკიდებული, თუ რას და როგორ გადაწყვეტთ. იმიტომ რომ სიზმრები ისეთ რაღაცას გეუბნებიან თქვენ, როგორც ჩანს, რომ ბევრი შესაძლებლობა იხსნება თქვენში, ანუ როგორც კი რაღაცა სიზმარში მოხვდებით, ეს არის ერთგვარი მინიშნება, თუ რა იხსნება თქვენში, ან რა ბლოკები გაქვთ, რაღაცნაირი დაგროვილი ენერგეტიკული, ეს ყველაფერი ჩანს თქვენ სიზმარში, რომელიც აუცილებლად უნდა გამოიყენოთ, ანუ რაც მეტს დაიმახსოვრებთ და ჩაიწერთ, თქვენთვის ეს იქნება ძალიან ბევრად უკეთესი და ძალიან კარგი. კარგი იქნება თუ ზედა ჩაკრებს გაიხსნით, ანუ მე-6-მე-7 ჩაკრებსაც იმუშავებთ ამაზე და ასევე მე-6-მე-7 ჩაკრების ზემოთაც სხვა ჩაკრებიც არის, შეგიძლიათ ამაზე ინფორმაცია ნახოთ ჩემი და ჩემი მეგობრის page-ზე, ამ ლინკსაც დავტოვებ ქვემოთ აღწერილობაში. და ისეთი რაღაც არის, რომ თქვენი სიზმრები გეუბნებიან, რომ შენთან, ან თქვენთან ბევრი პასუხი მოდის, ბევრი საჭირო პასუხის მიღება შეგიძლიათ, ძალიან ბევრი მისტიური პასუხი შეგიძლიათ მიიღოთ, რომელიც თუ გინდათ, რომ ცხადშიც ნახოთ და ცხადშიც, ასე ვთქვათ, მიიღოთ ეს პასუხები და დაიმახსოვროთ უკეთესად, მედიტაციას მიმართოთ. იმიტომ რომ ეს ყველაფერი მედიტაციაში ბევრად გაღრმავებულად შემოვლა თქვენ შემთხვევაში. და ძალიან საინტერესო სიზმრები გაქვთ, როგორც ჩანს, და ყველაფერი უკავშირდება რაღაცა თქვენს სულს და თქვენი სული სად დადის, როგორ მოგზაურობ და რა ცხოვრება გაქვთ განვლილი, აი ამ ყველაფერს თითქოს ხედავთ.
და თქვენ სიზმრებზე აუცილებლად დააკვირდით, იმიტომ რომ რაიმე საშიში, ასე ვთქვათ, თუ დაინახეთ, ეს სულაც არ არის საშიში. ეს ყველაფერი რაღაცა ერთგვარი მასწავლებელია, მინიშნებებია და ყველაფერი ეს განიშნებთ იმას, რომ ეს ყველაფერი შეიძლება იყოს წინა ცხოვრებაში და ეს უნდა შეისწავლოთ და სათქვენოდ გამოიყენოთ უკვე ამ ცხოვრებაში. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ცოდნა გაქვთ შინაგანი და ძალიან საინტერესო რაღაცის მიღება შეგიძლიათ სულიერად. ეს ყველაფერი ამას მიუთითებს და ასევე ჩაიკეტებით საკუთარ თავში. ან თქვენი ეს მიღებული ცოდნა აუცილებლად გამოიყენეთ. ან როგორი რაღაცნაირი უცნაური სიზმრიც არ უნდა იყოს, ეცადეთ, რომ რაღაცა პასუხი მოუძებნოთ და თუ ვერ უძებნით, მაშინ მედიტაციას მიმართოთ, იმიტომ რომ აი იქ ბევრ პასუხებს მიიღებთ. ძალიან საინტერესო კარტებია. პირველი ჯგუფისთვის იყო ეს. ახლა ნახოთ მეორე ჯგუფი. მეორე ჯგუფისთვის ეს არის სოდალიტის პირამიდა რეიკის სიმბოლოებით. ნახოთ თქვენთან რა ხდება. მაშასე თქვენთან არის ქურუმი ქალი, მაღალი არკანა. ასევე მოთმინება ქართულად თუ სწორად მოხსოვს. ესეც მაღალი არკანა. ასევე გაქვთ პატიება. უკვე ძალიან საინტერესო. იყავი მომთხოვნი. ასევე ვარდისფერი დრაკონი ანდრომედადან. ძალიან საინტერესო, პირველ გაშლაში სხვა galaktika კი სხვა თანავარსკვლავედიდან იყო. galaktikიდან ყავთ დრაკონი. აქ გეუბნებათ, რომ მოამზადეთ თქვენი ჩაკრები, რათა მიიღოთ უფრო მაღალი სიყვარული. მიიღეთ უფრო მაღალი სიყვარულის გამოვლინება, ანუ მიიღეთ ეს ყველაფერი და სხვებსაც გადასდეთ, ასე ვთქვათ, ეს სიყვარულიო. აქაც საინტერესო, იმიტომ რომ კიდევ ქურუმი ქალი ამოვიდა სხვა კარტებიდან და გეუბნებათ, რომ თქვენი მისტიური ძალა შეიმეცნეთ. ასე ამოვიდა მიმართულებების ანგელოზი. გეუბნებათ, რომ აირჩიეთ თქვენი გზა. რაღაც ძალიან საინტერესო ხდება თქვენ სიზმრებში და ასევე ამოვიდა მანი. მანი ეს არის ვიკინგების ანუ სახელი მთვარის სახელს ნიშნავს. მთვარესთან არის ყველაფერი კავშირში და ესეც უკვე ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ აქაც მთვარი გვაქვს. ახლა გავარკვიოთ რა ხდება. ან პირველ რიგში თქვენ ხართ ძალიან საინტერესო ადამიანი და ძალიან საინტერესო სიზმრებით. იმიტომ რომ აქ ჯერ პირველ რიგში ამოვიდა ორი ქურუმი ქალი. აქაც მთვარეა სხვათა შორის. ძალიან ძლიერი გაშლა მინდა აღნიშნო. და რა ხდება, თქვენი სიზმრები პირდაპირ კავშირში არის თქვენ სულთან, ანუ პირდაპირ კავშირში იმასთან, თუ ვინ ხართ. თქვენ სიზმარში ასაც ხედავთ, არ არის რაღაცა ილუზიები და წარმოდგენები და რაღაცა ტყუილები. ან რასაც ხედავთ თქვენ, ეს ყველაფერი არის ძალიან ძლიერი ინფორმაციის მატარებელი. და ასევე ეს ყველაფერი არის ძალიან დიდი ცოდნის მომცემი. ეხლა თქვენ სიზმრებში შეიძლება ხედავდეთ ისეთ ადამიანებს, ვინც მაგალითად რაიმე რთული პერიოდი განგაცდებინათ, რაღაცნაირი უარყოფითი მოგონებები შეიძლება გქონდეთ ვიღაცეებზე და სიზმრებში ხშირად ხედავდეთ ასეთ ადამიანებს და თუ კი ასე ხდება, მაშინ თქვენთვის აუცილებელია, რომ ეს ყველაფერი გაისტუმროთ და ანუ ასე ვთქვათ, პატიების ენერგიაში შეხვიდეთ. კარგი იქნება თუ კი აპატიებთ ასეთ ადამიანებს, რა თქმა უნდა ეს ადვილი სათქმელია და გასაკეთებლად რთული, მაგრამ როგორც კი აპატიებთ, უფრო და უფრო მეტად იზრდება თქვენი სიზმრების ძალა. ასევე ძალიან დიდი ალბათობით
ძალიან ბევრი სულიერი დამხმარე გყავთ, ანუ რაღაცა ძალიან ბევრი ხდება. ძალიან ბევრი სულიერი დამხმარე გყავთ, როგორც კი იცინებთ, თქვენს გარშემო მაშინვე ჩდებიან და ასევე თქვენს სიზმარში ძალიან ბევრჯერ შეიძლება ადამიანის ან ცხოველის სახით, ან ფრინველის სახითაც არ აქვს მნიშვნელობა, ჩდება თქვენი სულიერი დამხმარე. თან ძალიან აუცილებლად ხდება ეს ყველაფერი. ან თქვენ სიზმარში ნებისმიერი სახით აუცილებლად წარმოჩნდება ხოლმე თქვენი დამხმარე ვინმე, რომელმაც შეიძლება ხან რამე რჩევა მოგცეთ, ან უბრალოდ იყოს, ანუ ვიღაცა ყოველთვის არის, ვინც თქვენ სიზმრებში რაღაცით გიცავთ, რაღაცას მინიშნებას მოგცემთ, ან რაიმე მსგავსი, იმიტომ რომ ძალიან დიდი პოტენციალია ამ ყველაფრის. და თქვენი სიზმრები გეუბნებიან იმას, რომ ხართ ძალიან დიდი მისტიური ცოდნის ადამიანი, ძალიან მისტიური ხართ შინაგანად. და გეუბნებათ იმას, რომ რაღაცა წრე უნდა გაარღვიოთ, ის რასაც ერთ-ეგივეს აკეთებდით, ეს ყველაფერი უნდა გაარღვიოთ და იყოთ მეტად მომთხოვნი თქვენს თავთან და თქვენს რაღაცა შინაგან სამყაროსთანაც. ანუ მომთხოვნი იყავით იმაზე, რომ თქვენ თავს მოთხოვეთ, რომ თქვათ უფრო მეტად მინდა გავითარება. იმიტომ რომ ძალიან დიდი პოტენციალი გაქვთ იმისა, რომ სულიერად რაღაცა ძალიან მისტიურ ცოდნებს შეწუდეთ, იმიტომ რომ ძალიან სასწაული გაშლა. ასევე ეს დრაკონი ანდრომედა საინტერესო. ახლა შეიძლება ზოგიერთ თქვენგანი სულაც ანდრომედასთან არის კავშირში, იქიდან მოხვედით, არ არის გამორჩხვი, წიან ცხოვრებაში იქ ცხოვრობდით. რა პრობლემა? და ძალიან დიდი სიყვარული, ახლა ვარდისფერი დრაკონია, ეს იმას მენიშნებს, რომ ძალიან დიდი შინაგანი სიყვარულის ენერგიას ატარებთ სულიერად. შეიძლება ძალიან ბევრს გასცემთ სიყვარულს, და ამაზე გიწევთ რაღაცა კონტროლი, იმიტომ რომ კარგი იქნება თუ ამას გააკონტროლებთ. და ასევე კარგი იქნება თუ კი აი ამ სიყვარულის ენერგიას ბოლომდე ჩაწვდებით. იმიტომ რომ ისეთი რაღაც არის, რომ შეიძლება ვიღაცა მოსაყვარელი ადამიანი დაკარგეთ და ხშირად ხედავდეთ სიზმარში. და თუ კი ასეა, ეს ადამიანი თქვენი სულიერი დამხმარე გახდა და სიზმარში რაღაცა კუთხით და რაღაცა მინიშნებით გახსენებთ თავს, რომ ის თქვენს გვერდით არის. ეს ერთი ვარიანტი ასეთი არის და ასევე კარგი იქნება თუ კი აი ეს სიყვარულის ენერგია გამოვლინდება თქვენს რეალურ ცხოვრებაში. ანუ მეტ სიყვარულის ენერგიაში თუ შეხვალთ, ანუ ისეთი ადამიანი ჩახართ, რომ საკუთარ თავს, ასე ვთქვათ, ყველას ბოლომდე არ აცნობთ, რაღაცა საიდუმლოს იტოვებთ, რაღაცა მისტიურობას იტოვებთ თქვენს თავში. და თქვენი სიზმრებიც ისეთი არის, რომ შეიძლება ყველამ ვერც გაიგოს, რომ მოუყვეთ, რაღაცნაირი გაუგებრობა გაჩნდეს. თუმცა ამ ყველაფრის და მიუხედავად ეს კარტი, ანუ მანი, გეუბნებათ, რომ ყველა წუთისთვის იყავი აუცილებლად მადლობელი, ყველა იმ წუთისთვის, რაც გაიარე, რა გამოსალებებიც მიიღე და ეს დრო, რაც გეძლევა, აუცილებლად რაღაცა სიბრძნით გამოიყენოთ. იმიტომ რომ ძალიან დიდი ცოდნა გაქვთ ის სულიერად, ძალიან ბევრი რაღაცის მიღწევა შეგიძლიათ, ანუ იმდენად მისტიური პიროვნება ხართ, რომ შეიძლება, ანუ დიდი ალბათობით ზოგიერთი თქვენგანი აი ამ კარტითაც შეიძლება ითქვას, რომ თუნდაც ეგვიპტეში ცხოვრობდით, წინ ცხოვრებაში, საერთოდ სხვა გალაქტიკაში ცხოვრობდით. ანუ ძალიან ბევრი შესაძლებლობები გაქვთ, უკვე დაგროვილი გაქვთ ნიჭები, ბევრი რაღაცები. და ასევე ესეთი რაღაც არის, რომ თქვენი ენერგია, ასე ვთქვათ, სწორად უნდა, ასე ვთქვათ, გაანაწილოთ. არც ძალიან ბევრი არ უნდა გაიღოთ, არც ძალიან ცოტა არ უნდა გაიღოთ, ანუ რაღაცა ბალანსი უნდა იპოვოთ თქვენი ენერგიის გაცემაში. როგორც უკვე ვახსენე. და ისეთი რაღაც არის, რომ თქვენთვისაც კარგი იქნება თუ კი სიზმრებს ჩაიწერთ.
იმიტომ რომ სიზმრებს თუ კი ჩაიწერთ, მერე გადახედავთ და მიხვდებით, რომ თქვა რაღაცა განვითარება მოხდა თქვენს შინაგან თავში. თქვენს სულში რაღაცა განვითარებები ხდება. რაღაც შინაგან ტრანსფორმაციებს ახდენთ, როგორც კი რაღაცა დაიზნიათ, აი სიზმარში ეს ტრანსფორმაციები ჩდება. ასევე შეიძლება რაიმე მონატრების შეგრძნება გაქვთ, ზოგიერთ თქვენგანს რაღაცა გენატრებათ არისით, რა გენატრებათ და ეს ყველაფერი არ იყოს წინასწორებასთან კავშირში. ასევე ძალიან დიდი ინტუიციის ფლობელი ხართ და თუ კი ეს ასე არ არის, ესე იგი ეს დამალული ნიჭია და უცებად უნდა გააღვიძოთ. თავარია რომ თქვენი სახე გამოარჩიოთ, ანუ ეს ყველაფერი არის როგორი რომ თქვენი ცოდნა და მისტიური ძალა იმდენად დიდია, რომ ამას როგორც კი გამოაჩენთ, რაღაცა ყურადღების ცენტრში მოხვდებით, მაგრამ ეს არ იქნება აი რაღაც უარყოფითი ყურადღების ცენტრი. აი ეს ცოდნა და ეს მისტიციზმი რაც გაქვთ, გამოავლინეთ თქვენი სიზმრებიც ამას გეუბნებათ, რომ თქვენ ხართ ძალიან ძლიერი პიროვნება, ძალიან მისტიური პიროვნება, ძალიან ბევრი ნიჭი გაქვთ შინაგანი, ძალიან ბევრი გზა შეგიძლიათ გაუხსნათ თქვენს თავს, თქვენივე ენერგიით, ანუ რასაც გადაწყვეტთ, იქნება ეს თქვენზე დამოკიდებული. ძალიან ძლიერი რაღაცა არის. დიდი ალბათობით წინა ცხოვრებებს ხედავთ, მაგრამ ეს იქნება ისეთი ცხოვრებები, რომლებიც აი ძალიან მნიშვნელოვანი იყო თქვენი სულისთვის. და ეხლა რაღაცა გამოზახილის პერიოდია, რომ ეს ყველაფერი გაიხსენოთ იმისთვის, რომ სათქვენოთ და სათავისოდ გამოიყენოთ, ანუ თქვენ სიზმრებზე არ ფიქრობთ, რომ რაღაცა სისულელე, ანუ პირიქით როგორც მასწავლებელი ისე შეაფასეთ. ძალიან ძლიერი გაშლა. ეს იყო მეორე ჯგუფისთვის. ახლა ნახოთ მესამე. მესამესთვის არის კვამიანი კვარცის პირამიდა. რას გეუბნებათ თქვენ სიზმრები? აქ ბევრი კარტი ამოვიდა სხვათა შორის, ეს არის ხმლების ტუზი. ისევ ხმლების ცხრიანი. სამყაროს კარტი. ასე ვთქვათ, ეს არის გაჩერება. ასევე კარიბჭე. ასევე საინტერესო ამოვიდა, რომ ითხოვე დახმარება სხვებისგან. შავი დრაკონის სატურნიდან ამოვიდა, რომელსაც მოაქვს სიბრძნე სულიერი დისციპლინებიდან. და გეუბნებათ, რომ კონცენტრირდი, ფოკუსირდი შენს ხედვაზე და მიულოცე შენ თავს, იმიტომ რომ შენ ჩააბარე ტესტი. ასევე მონადირე, რომელიც გეუბნებათ, რომ თქვენი შიშები და ასე ვთქვათ, რაც გინდათ ეს ყველაფერი შეისწავლოთ და მიიღოთ. ასევე სული მელის სული და გეუბნებათ, რომ ცვალებად დროს მიენდეს თქვენს ნიჭებს და ასევე გვაქვს რუნი გებო და იგდრასილის ხე. ძალიან საინტერესოა თქვენი გაშლაც აქ რა ხდება. ისე ჩანს, რომ თქვენი სიზმრებიდან გაქვთ ერთგვარი სიახლეების იღებთ თქვენი სიზმრებიდან და ასე ვთქვათ, შესაძლოა, რომ ზოგიერთი თქვენგანი ხედავს მომავალს რაღაცა ფორმით. ასევე ისეთი რაღაც არის, რომ დიდი ალბათობით თქვენ სიზმარში ხედავთ წარსული, ანუ ყველასთან ასე ამოვიდა თავისთავად, რომ წარსული ცხოვრება გახსენდებათ სიზმრების საშუალებით. ეს გასაკვირი არც არის, თუმცა სიზმარში შეიძლება ხშირად ხედავდეთ როგორც წარსულ ცხოვრებას, ისე აი ამ ცხოვრებაში განვლილ რთულ პერიოდებს, ანუ სიზმარში გახსენებდეთ ეს ყველაფერი თავს.
ასევე კარმული ვალები რაც გაქვთ, რაღაცა კარმულად რაც განიცადეთ, რაღაცა ურთიერთობები თუ სიტუაციები, ეს ყველაფერი სიზმარში ამოტივდება. თუმცა შავი დრაკონი აქ იმას მიანიშნებს, რომ თქვენი კარმა გასტუმრებულია უკვე, გასტუმრების გზაზე გახართ და ამასთან დაკავშირებით შიში არ არის საჭირო. და ისეთი რაღაც არის, რომ შეიძლება ზოგჯერ ძალიან გაუგებარი სიტუაცია შეგხვდეთ ცხოვრებაში, თუმცა თქვენ სიზმრები ზუსტად იმას მიანიშნებს, რომ რაც არ უნდა იყოს მარტო არ ხართ და ნუ იფიქრებთ თქვენ თავზე, რომ რაღაცა არ გამოგდით, ან მარტო ხართ და თქვენი არავის არ ისმის, ანუ ასეთ რაღაცას ნუ იფიქრებთ. და როგორც კი გრძნობთ, რომ რაღაცა დახმარება დაგჭირდებათ, აუცილებლად მიმართეთ სხვებს დახმარებისთვის, მეგობრებს, ნათესავებს არ აქვს მნიშვნელობა. და ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი თქვენი სიზმრები შეიძლება ასევე ისეთ რაღაცას მიანიშნებდეს, რომ ანუ ხშირად ხედავდეთ ისეთ სიტუაციებს, ვთქვათ, რისიც გეშინიათ. ანუ ზოგიერთ თქვენგან შესაძლოა ისეთ სიზმრები აქვს, რომ ვთქვათ, არც ისე სასიამოვნო და ხშირად გეღვიძებოდეთ, იმიტომ რომ რაღაცა საშიში ნახეთ, ან რაღაცა არასასურველი ნახეთ. თუმცა ეს ყველაფერი არის შიშები, რომლებიც, ასე ვთქვათ, სიზმრის საშუალებით გარეთ გამოდიან, არაცნობიერი და ნამოდიან და პირიქით განთავისუფლებას ითხოვენ. ანუ ეს ყველაფერი უნდა გაუშვათ, განთავისუფლეთ ამ ყველაფრისგან და არ იჩქაროთ, ანუ ამ ყველაფერს მიეჭით უფლება, რომ გამოვიდეს გარეთ. ანუ თქვენი სიზმრები არის ერთგვარი, ასე ვთქვათ, აი ამ უარყოფით ენერგიებისგან განთავისუფლების მანიშნებელი, რომ თქვენ ცხოვრებაშიც, ანუ რეალურადაც და სიზმარშიც რაღაცისგან თავისუფლდებით და სიზმრები უბრალოდ ამისი მინიშნება. ასევე შიშებსაც შეეხება, იმიტომ რომ ბევრი რაღაც აქ შიშებზე მიუთითებს, რომ ნუ გექნებათ რაიმე სახის შიში და უნდობლობა თქვენს თავთან თუ თქვენს სიზმრებთან მიმართებით. ასევე ისეთი რაღაც არის, რომ დაცული ხართ, როდესაც გძინავთ, თუ კი ზოგიერთ თქვენგანს რაღაცა შიში აქვს, რომ თუ დაიძინებს, თქვათ, რაიმე სახის შიში გაქვთ, რომ თქვათ, სულიერი სამყაროდან რაღაცა თქვენზე იმოქმედებს, ან რაიმე მსგავსი, ესეთი შიში ნუ გექნებათ, ანუ ვინმე რამის დაგიშავებთ, ამის შიშიც ნუ გექნებათ, იმიტომ რომ დაცული ხართ. ასევე ძალიან საინტერესო ის არის, რომ სიზმრების წყალობით რაღაც ახალ გზებს იხსნით, ახალ ნიჭებს ხსნით თქვენს თავში. თითქოს გახსენდებათ თუ რა ნიჭებს ფლობდით და რასაც სიზმარში ხედავთ, რომ შეგიძლიათ გააკეთოთ, ის სინამდვილეშიც დიდი ალბათობით შეგიძლიათ რომ გააკეთოთ. შეიძლება რაღაც სიზმარში ხედავთ, რომ რაღაცნაირი მებრძოლი ხართ, ანუ სინამდვილეში შეგიძლიათ რომ ასეთი მებრძოლი გახდეთ, ან ხედავდეთ, რომ რაღაცნაირი მომავლის დანახვა შეგიძლიათ სიზმარში, რეალობაში შეგიძლიათ მსგავსი რამ და ბევრი ასეთი რაღაცები. ასევე ეს რუნი ისეთ რაღაცას გვეუბნება, რომ ურთიერთობები უნდა დააბალანსოთ, კარგი იქნება თუ კი ურთიერთობებში მიაქცეთ ყურადღებას აი ამ ადამიანებს, ვისთანაც გაქვთ კონტაქტი, როგორ გცვლიან თქვენ და როგორ ცვლით თქვენ მას. და ასევე ერიდეთ ისეთ ადამიანებს, ვინც მაგალითად ძალიან ტკბილად გესაუბრებათ რაღაცნაირად ვითომ თქვენს გვერდითგან, ან ასეთ ადამიანებს ერიდოთ. და თქვენი ოჯახის კეთილდღეობა უნდა იყოს თქვენი პირველი, ასე ვთქვათ, მიზანი. ანუ ოჯახში თუ კი გაქვთ რაიმე სახის პრობლემა, ანუ თქვენი სიზმრები შეიძლება აი ამ პრობლემებს ზემოთ და ზემოთ, ასე ვთქვათ, უხეშად ყრის. და კარგი იქნება თუ კი თქვენი მხრიდან აი ამ პრობლემების განეიტრალება მოხდება თქვენს თავში. ასევე ნუ გექნებათ რაიმე სახის შიში, როგორც ვახსენე, იმიტომ რომ თქვენ რაღაცა დაფასება გელით. ანუ შეიძლება ამას ნაკლებად ხედავდეთ, მაგრამ შეიძლება სიზმარში ხედავდეთ ისე, რომ ხალხს თქვენ უყვარხართ, მოწონხართ, ვიღაცები პატივს გცემენ. ასე ვთქვათ, ძალიან დაფასებული ხართ და ეს ყველაფერი მას მიანიშნებს, რომ რეალურადაც დაგაფასებთ თქვენ ხალხი, იმიტომ რომ ამისთვის საჭირო ენერგია და ამისთვის საჭირო ცოდნა თქვენ გაქვთ. ასევე
რაღაცა ანუ უნდობლობა თუ გაქვთ რაღაცანაირი სამყაროსადმი ეს ნუ გექნებათ, იმიტომ რომ ყველაფერი თავის დროზე ხდება და სიზმრებიც იმას მენიშნებს, რომ შეიძლება ისეთი სიზმარი მიიღოთ, ისეთი რაღაცა ნახოთ, რომ თქვათ უფროსი ხართ ბევრად ან რაღაცა ეგეთი და მაშინ ხდება თქვენთვის რაღაც, ანუ ყველაფერს აქვს თავისი დრო და ყველაფერი თავის დროზე მოხდება თქვენს ცხოვრებაში. და რაც შეეხება იგდრასილის ხეს, ეს არის იგივე სიცოცხლის ხე. რომელიც ამბობს, რომ პირდაპირ მიანიშნებს იმას, რომ თქვენ ხართ ამ სიცოცხლის ხის ნაწილი და თქვენი ადგილი აქ არის. ანუ სიცოცხლის ხე ეს არის ძალიან დიდი რაღაცა სულიერი მასწავლებელი, სულიერი განვითარება. და თქვენ თუ გქონიათ, რომ ძალიან პატარა არსება ხართ, რაღაცა თქვენი არავის არ ესმის, არაფერი არ გამოგდით ან რაიმე მსგავსი, ასე ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან დიდი გეგმის პატარა ნაწილი ხართ, რომელიც აუცილებელია და თქვენ აუცილებლად უნდა არსებობდეთ ახლა და აქ, იმიტომ რომ თუნდაც მხოლოდ არსებობით რაღაცას ბევრს ცვლით და თქვენი სიზმრებიც ამას მიუთითებს, რომ შეიძლება სიზმარში ძალიან დიდი ავტორიტეტის მატარებელი ხართ, ძალიან ბევრი რაღაცა შეგიძლიათ ან რაიმე მსგავსი და ეს ყველაფერი არის იმის მინიშნება, რომ თქვენ ზუსტადაც რომ აუცილებელი პიროვნება ხართ ამ ცხოვრებაში და იმსახურებთ რაღაცა ძალიან კარგს, რომელიც აუცილებლად მოგეცემათ და ეს ყველაფერი არის ერთგვარი კარმისგან გაწმენდის შემდეგ შემოდის ეს ყველაფერი და სიზმარიც მიუთითებს იმას, რომ თქვათ რაიმე აი ეს დაგროვილი ცუდი ენერგიები თუ კი გამოდის თქვენ სიზმარში რაღაცით გაშინებთ, რაღაცით აქ სიამოვნებთ, ეს ყველაფერი არის იმის გახსენება, რაც გაგიკეთებიათ, თქვათ ცუდი ნებისმიერ ცხოვრებაში და აი ახლა ეს ყველაფერი თავისუფლდება თქვენგან და ამიტომ ყველაფერს მიეცით უფლება, რომ გათავისუფლდეს, რომ წავიდეს თქვენგან, ეს არის იგივე კარმისგან გათავისუფლება და რეალურ ცხოვრებაში თუ რაიმე განსხვავებულ ნაბიჯებს თქვათ სიზმარში ეს აისახება როგორც აი ესეთი რთული სიტუაციები, რომელიც შესაბამისად მინიშნება, რომ აი თავისუფლდებით და უფრო მეტ პოზიტივში გადადიხართ. ასევე რაღაცნაირი ისეთი ბედისწერა გაქვთ, რომ შეიძლება თქვენს ბედისწერას სიზმრებითაც ხედავდეთ. მთავარია, რომ იყოთ აი ახლა და აქ, ანუ ამ მომენტში, ბევრი არ იფიქროთ აი იმაზე, რომ რა გავაკეთო ან მომავალში რა იქნება ან რაღაც აი უარყოფითი წარმოდგენა არ გქონდეს საკუთარ თავზე, კარგი იქნება თუ კი კონცენტრირდებით საკუთარ შესაძლებლობებზე და ასევე თუ კი რაიმე გაგიჭირდებათ სიტუაციურად ან ურთიერთობაში, აუცილებლად დახმარება მიმართოთ თქვენთვის სანდო ადამიანებს, იქნება ეს ოჯახის წევრი თუ მეგობარი ან სხვა ვინ. ანუ უბრალოდ თქვენი სიზმრები არის ისეთი მიმანიშნებელი, რომ გახსენებთ იმას თუ რა გაგიკეთებიათ ყველა ცხოვრების მანძილზე, მათ შორის ამ ცხოვრების მანძილზეც და შეიძლება ეს თქვენთვის არასასიამოვნო სიზმრები იყოს, მაგრამ ამ სიზმრების და აი ამ პერიოდის მანძილზე, როდესაც გძინავთ, ეს ყველაფერი მინიშნებას გაძლევთ, რომ კარმული ვალებისგან ხართ გათავისუფლებული და ამავდროულად თან თავისუფლდებით, რაც შემდეგ მოგცემთ იმის საშუალებას, რომ გაიხსნას თქვენთვის ახალი შესაძლებლობები და შეხვიდეთ მეტად უფრო პოზიტიურ და ასე ვთქვათ გაზრდილ ენერგიაში. ეს იყო მესამე ჯგუფისთვის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის თითოეულ თქვენგანს, მოწონებისთვის, დაკომენტარებისთვის, ჩემი არხის გამოწერისთვის, ჩემთან პირადად კონტაქტისთვის, ძალიან დიდი მადლობა თქვენ. გისურვებთ წარმატებებს. კარგად.